კიდევერთხელ შეგახსენებთ, დღეს ბათუმში საოცრებათა მოედანზე კოალიცია ქართული ოცნების რიგით მეექვსე აქცია გამართება, თუ როგორ ემზადებიან აქციისთვის და როგორია მოლოდინები. პირდაპირ ეთერში ჩემი კოლეგა ნოდარ ჩაჩუა ისაუბრებს ბათუმიდან. ნოდარ, მოგესალმებით და გისმენთ, როგორია მოლოდინი აქციისთვის? მცირე ტექნიკური ხარვეზია. ნოდარ, დიახ, მოსამზადებელი სამუშაოები ქართული ოცნების დღევანდელი აქციისთვის აქ უკვე მიმდინარეობს და ასე ვთქვათ, დამონტაჟებულია სცენა, ასევე დამონტაჟებულია ხმის გამაძლიერებლები და თითქმის ბოლომდეა უკვე მისული ტექნიკური სამუშაოები. აქ აჯერაჯერობით არ გამოჩენილან ქართული ოცნების ლიდერები, თუმცა ისინი ბათუმში იმყოფებიან და ისევე როგორც გუშინ და წინა დღეებში ასევე მოსამზადებელ სამუშაოებს ატარებენ. დღეს აქცია აქ 7 საათზე დაიწყება. სიტყვით ბიზინა ივანიშვილი მიმართავს, ჯერჯერობით უცნობია კონკრეტული სცენარი თუ რა სცენარი წარიმართება დღევანდელი დღე, თუმცა ცნობილია, რომ დღეს კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ბიძინა ივანიშვილი თავისი სამოქმედო გეგმის ძირითად პრიორიტეტებზე და პროგრამაზე ისაუბრებს. დღეს სავარაუდოდ ასევე საუბარი შეეხება თავად ტურიზმის სფეროსაც და ტურიზმის განვითარების პროგრამასაც, თუ როგორ აპირებს ქართული ოცნება ტურიზმის განვითარებას, რადგან აჭარა როგორც მოგეხსენებათ არის ტურიზმის თვალსაზრისით საკმაოდ პოტენციური. აი ასეთი იქნება სავარაუდოდ დღევანდელი დღე და მოსამზადებელი სამუშაოები, როგორც უკვე გითხარით, უკვე მიმდინარეობს და თითქმის დასასრულს არის მისული. 7 საათზე კი ქართული ოცნების ლიდერები როგორც აცხადებენ, აქ საკმაოდ ბევრ ადამიანს ელოდება და მთათი მთავარი მიზანი, რომ მშვიდობიანად ჩაიაროს დღევანდელი აქცია, ისევ ძალაშია. დღეს ასევე ლიდერებმა აღნიშნეს ისიც, რომ ეს იქნება პირველი აქცია უკვე ოფიციალურად გამოცხადებული წინასაარჩევნო კამპანიის ფარგლებში. მადლობა, ნოდარ. ქართული ოცნების აქციის მოვლენების სავარაუდო განვითარებაზე ნოდარ ჩაჩუა ბათუმიდან საუბრობდა.